საქართველოს ნატოს ვარშავის სამიზე გაწევრიანების ამოქმედო გეგმას ვერ მიიღებს. ამის შესახებ განცხადება ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივნის მოადგილემ გააკეთა, თუმცა მაიკლ კარპენტერმა ასევე აღნიშნა, რომ ქვეყანას ჩრდილო-ატლანტიკურ ალიანსში ინტეგრაციის პროცესის გაგრძელებისთვის ყველა მექანიზმი აქვს. რას მიიღებს საქართველოს ვარშავის ივლისის სამიზე, ნიკა მგუბანიანი გიამბობთ. საქართველოს ყველა მექანიზმი გააჩნია, რათა ინტეგრაციის პროცესი გააგრძელოს. საქართველო ნატოს სხვადასხვა ინიციატივებში აქტიურადაა ჩართული. ველოდები, რომ ვარშავის სამიტის დეკლარაციაში, რომელიც ივლისში გამოქვეყნდება, ნატო საქართველოს ყოვლისმომცველ პაკეტზეც იქნება საუბარი. ნატოელი მოკავშირეები კი ორმხრივ ფორმატში ითანამშრომლებენ საქართველოსთან. განცხადება საქართველოს ნატოში გაწევრიანების შანსებსა და ვარშავის სამიზე ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივნის მეორე მოადგილემ გააკეთა. მაიკლ კარპენტერი ამბობს, რომ ქვეყანა ვარშავის სამიზე მაპს ვერ მიიღებს, თუმცა ჩრდილო-ატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანებისა და ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაზრდისთვის პარტნიორობა გაგრძელდება. მაპირომ საქართველოსთვის წარსულია გადაცემა 2030-ში საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ისაუბრა. თინახიდაშელი დარწმუნებულია, რომ საქართველო ნატოს წევრი აუცილებლად გახდება და იმედი აქვს, რომ ვარშავის სამიზე ქვეყანა თავდაცვის უნარიანობის ამაღლებისთვის საჭირო მხარდაჭერას მიიღებს. მე ვარშავიდან ველოდები, რომ ეს წინადადებების პაკეტი, რომელიც მე თებერვლის თავდაცვისტერიალზე წარმოადგინე, რომელიც ერთადერთი ამოცანის მატარებელია, რომ საქართველოს თავდაცვის უნარიანობა იყოს გაცილებით უფრო ფართო, იყოს უფრო მეტი ინსტრუმენტით დატვირთული, იყოს უფრო მეტი შესაძლებლობების მატარებელი შეჩერების პოლიტიკის ეფექტურობისთვის, იყოს რეალიზებული ვარშავაში. თავდაცვის მინისტრის რიტორიკას უწუნებს სალომე ზურაბიშვილი. ამბობს, რომ საქართველოს ალიანს არა მაპიდა წევრობა, არამედ უფრო რეალური მოთხოვნები უნდა წამოუყენოს. თუ ქვეყნის ინტერესები გვაინტერესებს, ჩვენ გვაინტერესებს გაძლიერება იმ მხრივ იმ ურთიერთობების ნატოსთან, რომელიც მიგვიყვანს რაღაცა სპეციფიურ პარტნიორობასთან, რომელიც ჩვენ ინტერესებს დაიცავს. მაიკლ კარპენტერის განცხადებას ლოგიკურად მიიჩნევენ მართველ გუნდში. საპარლამენტო უმრავლესობა იმედოვნებს, რომ საქართველო ნატოსთან ურთიერთობის ახალ ეტაპზე გადავა. ნაციონალურ მოძრაობაში კი მიაჩნიათ, რომ ქვეყანას ალიანსში გაწევრიანებისთვის ბევრი შიდა პრობლემა აქვს. ეს არის მედიის თავისუფლების საკითხში სერიოზული პრობლემა, ეს არის სასამართლო ხელისუფლებასთან დაკავშირებით ქვეყანას, რომელსაც აქვს პრეტენზია, რომ გაწევრიანდეს ნატოში, ეს სერიოზული შემაკოლებელი ფაქტორებია. ჩვენი ურთიერთობები ნატოსთან შეიძენს კიდევ ახალ დამატებით იმპულსს და ქვეყნისთვის სასარგებლო მიმართულებით განვითარდება. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ საქართველოს ჩრდილო-ატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანებისთვის ყველა საჭირო ინსტრუმენტი გააჩნია. მათი აზრით, ქვეყანამ ვარშავის სამიზე პრაქტიკული სარგებელი უნდა მიიღოს, რაც საქართველოს უსაფრთხოებას გააძლიერებს. ჩვენ ძალიან სერიოზული ძალისხმევა უნდა მივმართოთ იმისათვის, რათა მივიღოთ კონკრეტული პრაქტიკული სარგებელი, რაც გააძლიერებს ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას და თავდაცვის უნარიანობას. საქართველოს ნატოში გაწევრიანება არის საკითხი, რომელიც კონსენსუსის სახით ნატო მიიღო ბუხარესტის სამიზე. დღეისათვის საქართველოს აქვს ყველა მექანიზმი იმისათვის, რომ გახდეს ამ ორგანიზაციის წევრი. სამწუხარო არის, რომ დისკუსია მაპ და არა მაპზე დავიდა და აცდა უფრო იმ შინაარსობრივ კომპონენტს, რომელიც ჩვენ დღეისათვის გვაქვს. ნატოს სამიტი 2016 წლის 8-9 ივლისს ვარშავაში ჩატარდება. სწორედ იქ გაირკვევა, რა კონკრეტულ გადაწყვეტილებას მიიღებს ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსი საქართველოსთან დაკავშირებით.